არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოში რუსული პროპაგანდის გააქტიურებაზე მიუთითებს. ქვეყნდება ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის კვლევა, რომლის მიხედვით ქვეყანაში კრემლის ძირითად საყრდენს მედია საშუალებები წარმოადგენენ. ამ კუთხით ანგარიშის ავტორები პოლიტიკოსთა ერთი ნაწილის გააქტიურებაზე და ორ არასამთავრობო ორგანიზაციაზეც მიანიშნებენ. რუსული ინტერესების გატარებად არის დასახელებული ის ორი რეზონანსული საკითხიც, რომლებზეც პოლიტიკოსთა გარკვეული ჯგუფი რეფერენდუმის ჩატარებას ითხოვს. დასკვნის შინაარს პოლიტიკურ წრეებშიც იზიარებენ. მასშტაბური საინფორმაციო შტურმი მიმდინარეობს საქართველოს მოსახლეობაზე და IDFI-ის კვლევის ერთ-ერთი ავტორი იმ საფრთხეებზე გვიყვება, რის მიღწევასაც კრემლი სწორედ საკუთარი პროპაგანდით ცდილობს. კრემლის გზავნილები, რომელიც მიმართულია მაგალითად საქართველოს ევროატლანტიკური არჩევანის წინააღმდეგ, რომელიც მიმართულია საზოგადოებაში შუღლის, ჰომოფობიის, ურთიერთდაპირისპირების განვითარებაზე, რომელიც მიმართულია, ასე ვთქვათ, დეზინფორმაციის კუთხით, სხვადასხვა მითების გავრცელებაზე, იმასთან დაკავშირებით, რომ ევროკავშირთან ჩვენი ინტეგრაცია გამოიწვევს ჩვენი ტრადიციების შელახვას. კვლევაში ნათქვამია, რომ რუსული პროპაგანდა საქართველოში სხვადასხვა არხებით მუშაობს. მათ შორის არის პრორუსული მედია და ის პოლიტიკური პარტიები თუ ორგანიზაციები, რომლებიც პირდაპირ ან ირიბად კრემლის მიზნებს ემსახურებიან. IDFI ხელისუფლებას მოუწოდებს რისკების აღიარებისა და რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ სტრატეგიის შემუშავებისკენ. სხვა შემთხვევაში ჩვენ ახლო მომავალში დავდგებთ კიდევ უფრო დიდი რისკების ქვეშ, როცა უკვე სამართლებრივი გზებით დღეს უკვე ცდილობენ ამას იგივე რეფერენდუმების ინიციირებით და ასე შემდეგ შეიცვალოს ჩვენი სწრაფვა ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. კრემლის პროპაგანდის მაგალითად კვლევაში ხაზგასმულია ქორწინების განმარტებისა და საქართველოს უბლოკო სტატუსის შესახებ რეფერენდუმის საკითხები. პარტიებიდან მხოლოდ ნინო ბურჟანაძეა ნახსენები, ვინც უბლოკო სტატუსის ინიციატივით გამოვიდა. რა რუსული პროპაგანდის გაძლიერება, რის რუსული პროპაგანდის გაძლიერება. ვსაუბრობთ იმაზე, რომ სწორედ ჩვენმა ქვეყანამ თავისი კონკრეტული პრობლემების მოსაგვარებლად უნდა გამოაცხადოს უბლოკო სტატუსი. IDFI-ის კვლევის შედეგებს დღეს ოპოზიციური პარტიები გამოეხმაურნენ. ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის საფრთხის ქვეშ დაყენება არის ამის მიზანი. საქართველოს ევროკავშირთან დისტანცირება, საქართველოს ნატოსგან დისტანცირება. ეს ყველაფერი მიმართულია იმისაკენ, რომ საქართველო გახდეს ისევ საბჭოთა კავშირის აღდგენის სცენარის ნაწილი. იმ ხელისუფლების პირობებში, რომელიც პირდაპირ აფინანსებს რუსულ პროპაგანდას და ამის არაერთი დამადასტურებელი კვლევა არსებობს, ცხადია, არ არის გასაკვირი, რომ ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე გაიზარდა რუსული პროპაგანდა საქართველოში. გაჩნდა არა მხოლოდ მედია საშუალებები, არამედ პოლიტიკური ძალები, რომლებიც ღიად პირდაპირ დაუფარავად აიწევლიან რუსეთის ხელისუფლების ინტერესების გატარებას ჩვენს ქვეყანაში. მთავრობიდან ევროინტეგრაციის მინისტრი კი აცხადებს, რომ რუსული საინფორმაციო პოლიტიკის საპასუხოდ ხელისუფლება ისედაც მუშაობს და იმ რეკომენდაციების ნაწილსაც ასრულებს, რაც IDFI-ის კვლევაშია. ჩვენი სტრატეგია ინფორმაციისა და კომუნიკაციის სტრატეგია არის ძალიან მოქნილი დოკუმენტი, რომელიც თავისთავად ითვალისწინებს ახალ გამოწვევებთან შესაბამის სამოქმედო გეგმებს. 350-ზე მეტი ღონისძიება გაიმართა. ნატოს ეგიდით შედგა სახალხო დიპლომატიის ფორუმი, პირველი ფორუმი, რომელიც ძალიან წარმატებული იყო. IDFI საკუთარი კვლევის გადაგზავნას ყველა სამთავრობო უწყებისთვის აპირებს. დოკუმენტი სრულად ორგანიზაციის ვებგვერდზეა განთავსებული.